რა მოხდა ბავში ხომ არ დაშავდა და ვინ იყვნენ ეს ადამიანები რომლებიც პირველად ნახე ეს ხალხი მოდიოდი სიმღერით გააჩერეს დაეტაკნენ ვიღაცას გადმოვარდნენ ეს რაღაც ამბალები რაღაც გახევებული სახეები და დაიწყეს ხალხის ცემატება გაშველებას ვაპირებდი და დამაგდეს ძირში მეუღლე ბავშვებთან და წივილი კივილი იყვნენ ფორმა ეცვათ იმე რამე მაიდენს ვერებიანი რაღაც იუდოს ნომრები რაღაც თელი გადავიღე ყველაფერი ტელეფონი აგერა აი ვიდეო კადრები რომ ვიდეო კადრები და მე თაბლა ვეკიდე და ვერანაირად ვერ გადავიღე ბავშვი ხომ არ დაშავდა არა არა ფისკალობის ბავშვები არიტირო მანიკო ნუ გეშინო